ჰუმანიტარული დახმარების გაცემა ახალციხეშიც დაიწყეს. მუნიციპალიტეტის 21 სოფელში დაზარალებულ მოსახლეობას დახმარებებს ურიგებენ. 18 ივლისს მომხდარი სტიქიის შედეგად დაზარალებულები ადგილობრივი ხელისუფლებისგან 2 ტომარა ფქვილს, 3 ბოთლ ზეთსა და 10 კილოგრამ მაკარონს იღებს. სასურსათო პროდუქციის გაცემასთან ერთად დაწყებულია აგრეთვე გადასახური მასალის დარიგებაც. სეთყვი დაზარალებულებმა დღევანდელ დღეს როიყვან მოუტანეს აგერ ზეთია ფქვილი არის მაკარონი არის და აგერ ამ ორ დღეში რაღაცა ელოდებიან კიდე ფქვილს იმას შიფერის სახურავს სახლებისათვის ფარხი ჯერჯერობით როგორც გამოგიჭიდი და ყოფილია იმას არ არის ვერ უნდა გაურეთ რას განიცადა მაგრამ ამიტას ყოფილია რომ თარობა მიაქცია ყურადღება და შესაბამის დახმარებას უწევს